ჩვენთვის მთავარი პრიორიტეტი არის რაც შეიძლება მეტი სამეცნიერო პოტენციალის მოზიდვა ჩვენ საქმიანობაში. Კარგად მოგეხსენებათ, ჩვენი საქმიანობა მნიშვნელოვან წილად განაპირობებს ზოგადად სამართლებრივი სახელმწიფოს ჩამოყალიბების პროცესს. როდესაც ჩვენ საუბრობთ კონსტიტუციის ერთ-ერთ ფუნდამენტურ პრინციპზე, შეუძლებელია ამ ყველაფრის განხორციელება შესაბამისი სამეცნიერო წრეების წარმომადგენლების გარეშე. სწორედ ამ მიზნის მისაღწევად წარმოიშვა ეს იდეა. დაფუძნდა საქართველოს იუსტიციის სამინისტროსთან არსებული სამეცნიერო-საკონსულტაციო საბჭო, რომლის მიზანიც არის სამინისტრო სისტემის მასშტაბით მიმდინარე რეფორმების, ასევე სამართალშემოქმედებითი საქმიანობის ინტელექტუალური და ექსპერტული მხარდაჭერა. აგრეთვე ამავე სამეცნიერო-საკონსულტაციო საბჭოს პლატფორმაზე პერმანენტულად გაიმართება დისკუსიები სხვადასხვა აქტუალურ სამართლებრივ საკითხებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვანია, რომ დღესვე გაიმართა საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სამართლებრივი ჟურნალის მეორე ნომრის პრეზენტაცია, რაც ადასტურებს იმ კურსის ერთგულებას, რასაც ქვია მეცნიერებაზე დაფუძნებული კანონმდებლობის შექმნა. მინისტრის და სამინისტროს მიერ წარმოქმნილი ინიციატივა, რომ შეიქმნა სამეცნიერო საბჭო, არის მეტად საინტერესო და ხელს შეუწყობს საქართველოში სამართლებრივი სისტემის, სამართლებრივი სახელმწიფოს, სამართლის კულტურის განვითარებას. გამოვიდა ჟურნალ იუსტიციის მეორე ნომერი, დღეს მოხდა მეორე ნომრის პრეზენტაცია. შინაარსობრივად ჟურნალი არის საინტერესო და ვფიქრობ, რომ მომავალში კიდევ უფრო მეტად განვითარდება, დაიხვეწება და არაერთი ავტორი გამოთქვამს სურვილს ამ ჟურნალთან თანამშრომლობისა. სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭო ფიქრობ, რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი ინსტიტუციური ერთეული იქნება იმისათვის, რომ სხვადასხვა თაობის იურისტების მონაწილეობით ძალიან მნიშვნელოვან და აქტუალურ სამართლებრივ საკითხებზე ძალიან საინტერესო მსჯელობები შედგეს და გაიმართოს.